მან უკვე პარლამენტის თავმჯდომარე იქნება რესპუბლიკელების საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელი, ასევე სიის პირველი ნომერი და ლიდერი და დავით უსუფაშვილის საარჩევნო სახელი ასეთი ექნება პარტიას, რა საკვირველია, უსუფაშვილი-რესპუბლიკელები. ამ საარჩევნო სუბიექტს და ამ ლიდერთან ერთად რესპუბლიკელები იბრძოლებენ ადგილებისთვის პარლამენტში, ასევე აჭარის უმაღლეს საბჭოში საარჩევნო კამპანიას აჭარაში წარუძღვება და სიის პირველი ნომერი აჭარაში იქნება პარტიის პოლიტიკური მდივანი დავით ბერძენიშვილი, რომელსაც აჭარის არჩევნები კარგად აქვს დაცდილი. შეგახსენებთ, სწორედ დავით ბერძენიშვილი იყო ავტორი ცნობილი პოლიტიკური ლოზუნგისა აჭარა აბაშიძის გარეშე, აჭარის რევოლუციის წინ და სხვათა შორის 2003-ში სწორედ დავით ბერძენიშვილი იყო ვარდების რევოლუციის მთავარი სლოგანის ავტორიც საქართველოს შევარდნაძის გარეშე. გამოდიან თუ არა რესპუბლიკელები დღეს ამ მოწოდებით საქართველო ივანიშვილის გარეშე. როგორც უკვე გითხარით, დღის ამბებში შვიდზე ჩვენი სტუმარი თავდაცვის ჯერ კიდევ მინისტრი თინახი და შელი იქნება. მანამდე კი პირდაპირ ეთერშია რესპუბლიკური პარტიის ლიდერი ხათუნა სამნიძე. მე მას მადლობას გადაუხდი გადაცემაში მონაწილეობისთვის. ხალბატონო ხათუნა, კითხვა უკვე დავსვი. საქართველო ივანიშვილის გარეშე იქნება თუ არა ამ არჩევნებზე ეს რესპუბლიკელების მთავარი მოწოდება? მოგესალმებით. მოგესალმებით. და დიდი მადლობა ეთერში. მადლობა თქვენ რომ მონაწილეობთ. დღეს ჩვენ რესპუბლიკელებმა ოფიციალურად გავხსენით საარჩევნო კამპანია. რა თქმა უნდა, წინა საარჩევნო პერიოდის განმავლობაში ჩვენ დიდი ხანია მემზადებით არჩევნებისთვის. დღეს იყო ოფიციალური დასაწყისი. მე როგორც პარლამენტის პარტიის თავმჯდომარე და დღეიდან უკვე საარჩევნო შტაბის წევრი. ენამ გიყივლათ, მე მგონი პარლამენტის თავმჯდომარეო და მეორე რესპუბლიკელი პარლამენტის თავმჯდომარე წარუდგინე. ძალიან ცუდად მესმის. პარლამენტის თავმჯდომარე დღეს ჩვენ დავასახელეთ საპარლამენტო სიის პირველ ნომრად, ის იქნება ჩვენი კამპანიის ლიდერი და წაიყვანს კამპანიას და ასევე ხაზი გაუსვით იმ გარემოებას, რომ დღეს საქართველოს 2 ოქტომბერს აქვს ორი არჩევნები. ჩვენ ასევე ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ უმაღლესი საბჭოს არჩევნებს აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაში და ასევე დავასახელეთ ჩვენი კამპანიის ლიდერი აჭარაში, აჭარის უმაღლესი საბჭოს არჩევნებში და უმაღლესი საბჭოს საარჩევნო სიის პირველი ნომერი პოლიტიკური მდივანი პარტიის დათო ბერძენიშვილი. ჩვენ უახლოეს მომავალში გავაცნობთ საზოგადოებას, ასევე ჩვენ საარჩევნო სიას, საარჩევნო პროგრამას და ყველა სხვა გადაწყვეტილებას, მათ შორის საარჩევნო ლოზუნგსაც. რამდენიმე დღეში სულ ყველა ამ თემაზე ისევ დავწერთ. კი, მაგრამ საინტერესოა იქნება თუ არა ისევ ის პათოსი. კი ბატონო, აჭარა აბაშიძის გარეშე, საქართველო შევარდნაძის გარეშე იქნება თუ არა 2016 ასეთი საქართველო ივანიშვილის გარეშე? ეს არჩევნები, ამ არჩევნებმა რა თქმა უნდა საშუალება უნდა მისცეს ჩვენ საზოგადოებას, საქართველოს მოქალაქეებს, ჩვენს ამომრჩევლებს, რომ წინსვლისთვის აუცილებელი პოლიტიკური გადახალისება მოხდეს. პარლამენტი მივიღოთ მრავალპარტიული. რაც შეეხება კონკრეტულად რა ლოზუნგი გვექნება, ისევ გავიმეორებ რამდენიმე შინაარსზე პასუხი უფრო მაინტერესებს, ვიდრე კონკრეტულად ერთი ლოზუნგი. მრავალპარტიული პარლამენტი. ხალბატონო ხათუნა, ანუ უპირისპირდება თქვენი გუნდი ქართულ ოცნებას, თუ ეს იქნება ისეთივე ტიპის კონსტრუქციული ოპოზიციონერობა, როგორიც აქამდე ჰქონდათ? ჩვენ ვიქნებით კონკურენტულ რეჟიმში, ჩვენი ოპონენტები იქნებიან ყველა პარტია, მათ შორის ქართული ოცნება. სამწუხაროდ ქართულმა ოცნებამ მიუღებლად მიიჩნია, რომ წინა საარჩევნოდ მას ჰქონოდა ევროპული კოალიციური მთავრობა. როგორც იცით, ჩვენ კონსულტაციები გვქონდა პრემიერ-მინისტრთან, ჩვენ მზად ვიყავით, რომ ჩვენ რესპუბლიკელ მინისტრებს ბოლომდე შეინარჩუნები და თანამდებობები გაეგრძელებინათ ის პასუხისმგებლობა, რაც ავიღეთ ერთობლივად. მზად ვიყავით ამისთვის, კონსულტაციები მიდიოდა რეგულარულად, მაგრამ სამწუხაროდ ქართული ოცნება არ აღმოჩნდა მზად, მან უარი თქვეს ევროპულ საზე. ხალბატონო ხათუნა, როგორ ფიქრობთ, რატომ თქვეს უარი? არენდო ქართული ოცნება რესპუბლიკური პარტიის? არენდო ქართული ოცნება რესპუბლიკელების ლიდერ მინისტრებს და ამიტომ თქვა უარი? აი, რატომ გითხრეს უარი? დათო უსუფაშვილმაც თქვა ეს. კოალიციურ მთავრობას ყავდა, დღესაც ყავს ძალიან წარმატებული რესპუბლიკელი მინისტრები და ჩვენ მზად ვიყავით ეს პასუხისმგებლობა ბოლომდე გვეტარებინა და ეს წარმატებები, რაც აქამდე ჰქონდათ რესპუბლიკელ მინისტრებს, გაეგრძელებინა წინა საარჩევნო პერიოდში და ისინი ამით უარს ამბობდნენ წინა საარჩევნო კამპანიაში ჩართვაზე და გააგრძელებდნენ პოსტზე ამ პასუხისმგებლობის ტარებას. მაგრამ სამწუხაროდ ქართული ოცნებისთვის მიუღებელი აღმოჩნდა ასეთი ევროპული სტანდარტი, ევროპული კოალიციური მთავრობა
მთავრობა მისთვის მიუღებელი ამოხსნა და მიიღო გადაწყვეტილება, ჩვენც მივიღეთ გადაწყვეტილება, დღეს გამოვაცხადეთ ჩვენი პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომ თავდაცვის მინისტრი და შერიგების მინისტრი დატოვებენ პოსტებს, ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება და რამდენიმე დღეში, როდესაც გადაბარების პროცესი დასრულდება, ისინი სამსახოებსაც დაასრულებენ სამინისტროში და ძალიან სამწუხაროა, რომ გიგლა აგულაშუმა გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრმა მიიღო გადაწყვეტილება, ის გაემიჯნა რესპუბლიკურ პარტიას და ინარჩუნებს თანამდებობას ქართული ოცნების მთავრობას. მან ახსენა ხათუნა, მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობა მამოძრავებდაო. ანუ რა გამოდის, რომ მან ამით გუნდს მიანიშნა ყოფილ თანაგუნდელებს, რომ თქვენ არ გაგაჩნიათ მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობა? რას უპასუხებდით მას ამაზე? მე მამოძრავებდა მოქალაქეობრივი ამას არიგულისხმობდა. გიგლა აგულაშვილმა მიიღო გადაწყვეტილება, ჩვენ პოლიტიკაში ყველა მოვდივართ ჩვენი პირადი პასუხისმგებლობით. მას წლები აკავშირებს რესპუბლიკურ პარტიასთან. მან ამ სერიოზული გამოცდის დროს მიიღო გადაწყვეტილება და დატოვა პარტია. მე ვფიქრობ, რომ ეს არის შეცდომა. ის ფიქრობს, რომ ეს არის სწორი გადაწყვეტილება. მას აქვს საკუთარი არგუმენტები. რა თქმა უნდა, მე მაქვს ჩემთვის მტკივნეული იყო, მე მაქვს ჩემი არგუმენტები, რომ ეს არის შეცდომა. და დარწმუნებული ვარ, ის გააგრძელებს და ისევ იქნება ისეთივე წარმატებული მინისტრი და სამწუხაროა, რომ ამ პოზიციაზე ის არ იქნება რესპუბლიკელი მინისტრი, იქნება უპარტიო მინისტრი. ჩვენ კი ერთიანად, ყველანი ერთად, რესპუბლიკელები დღეს ვიდეგით აქ, გამოვაცხადეთ საარჩევნო კამპანია, ერთად შევდივართ ამ საარჩევნო კამპანიაში. თინახიდაშელი სრულად იქნება საარჩევნო კამპანიაში ჩართული, პაატა ზაქარიაშვილი იქნება კამპანიაში ჩართული, ყველა ჩვენი ლიდერი იქნება წინა ხაზზე საარჩევნო კამპანიის დროს და დარწმუნებული ვარ, მოვდივართ ჩვენ ამ რწმენით. ჩვენი საარჩევნო სუბიექტი იქნება უსუფაშვილი-რესპუბლიკელები, ამ საარჩევნო სუბიექტის ირგვლივ იქნებით გაერთიანებული ყველანი და მოვდივართ იმ რწმენით, რომ აქამდე ამ ბოლო წლების მანძილზე, რასაც კი ძალა შევმატეთ, რასაც ჩვენ საუბრობდით და წარმატებებს ჰქონდა, დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერება, ევროატლანტიკური ინტეგრაცია, ევროპული გზა და არჩევანი საქართველოს უსაფრთხოება, ეს სისტემები, რომელსაც არ მხოლოდ განვარცხოთ, არამედ ახალ სისტემას. ხაბატონო ხათუნა, იქნება მი კონკრეტო ჩვენი ბრძოლა, იქნება ამ წარმატებას მივახცეთ. კარგი, თქვენი ბრძოლა იქნება ბიძინა ივანიშვილის გუნდის წინააღმდეგ, თუ როგორ აპირებთ, რომ ეს დაპირისპირება გუნდური ოპონირება უფრო სწორედ წარმართოთ ერთი წუთით, იმიტომ რომ ყველაფერზე რაზეც პასუხი უნდა თქვენ მოთხოვოთ ოცნებას, რესპუბლიკური პარტიაც არის პასუხისმგებელი, მას ყავდა მინისტრები მთავრობაში, მას ყავდა პარლამენტის თავმჯდომარე. ანუ რაში აპირებთ, რომ დაუპირისპირდე და უპირისპირდები თუ არა ივანიშვილს პირდაპირ გეკითხებით ამას? ჩვენი ბრძოლა, რესპუბლიკელების ბრძოლა არის ჩვენი ფასეულობებისთვის და ჩვენი ღირებულებებისთვის, რისთვისაც შეიქმნა ეს პარტია და არსებობს უკვე მარათონის 39 წელს ვართ. ჩვენ რა თქმა უნდა ვითავისებთ და ვიაზრებთ ყველა იმ წარმატებას და წარუმატებლობას, რომელიც ამ წლების მანძილზე ჰქონდა ქართულ ოცნებასთან ერთად. ჩვენ არ გაურბივართ ამ პასუხისმგებლობას და არ ვაცხადებთ, რომ არც ერთი აქამდე დაშვებული შეცდომა იქნება ეს თუ წარმატება ჩვენსგან ცალკე ხდებოდა და ჩვენ არ ვართ ამაში ჩართული. ჩვენი პასუხისმგებლობა, ამაზე ჩვენ ღიად ვილაპარაკებთ, ჩვენი კამპანია იქნება გულწრფელი, ჩვენ ღიად ვილაპარაკებთ და გულწრფელად სად მივაღწიეთ წარმატებებს. ჩვენ ცოტანი ვიყავით კოალიციურ მთავრობაში, 10 წევრი გვყავდა პარლამენტში და გვყავს 3 მინისტრი გვყავდა. ჩვენ წილ პასუხისმგებლობაზე ღიად ვილაპარაკებ, ჩვენ გინდა რომ გავხდეთ ბევრი და მომავალ პარლამენტში, მრავალპარტიულ პარლამენტში უფრო მეტი ვთქვათ. ხალხთან წარმატებები გქონდა, ის წარმატებები გავაძლიეროთ და ვილაპარაკოთ და საქმიდან დავამტკიცოთ. ხალხთან ხათუნა, ორი კითხვა მექნება თქვენთან და დაგემშვიდობებით. კითხვა ნომერი პირველი, ვინ თქვა უარი? თქვენ თქვით უარი ქართულ ოცნებაზე, თუ ქართულმა ოცნებამ თქვა უარი რესპუბლიკურ პარტიაზე? თუ შეგიძლიათ პირდაპირ რომ მიპასუხოთ ამ კითხვაზე. თქვენ გულისხმობთ ჩვენს გადაწყვეტილებას დამოუკიდებლად გვეყარა? დიახ, რასაკვირველია? გადაწყვეტილებას გულისხმობთ? კი. ჩვენ 27 მარტს მივიღეთ გადაწყვეტილება, ეს იყო ხანგრძლივი დისკუსიის და ანალიზის შედეგი, ეს არისო ერთ დღეში მიღებული გადაწყვეტილება 2014 წლის თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ. ამაზე ღიათაც ვილაპარაკია, გაუკეთებია საჯარო განცხადებები, პარტია მსჯელობდა პარტიის შიგნით, ასევე კოალიციაში, ეს არისო საჯარო განცხადებები პირველ ეტაპზე, რომ კოალიციას სჭირდებოდა განახლება, ფორმალიზება, კოალიციური შეთანხმება, ზუსტად პასუხისმგებლობების განაწილება. ამაზე
ამაზე ჩვენ საუბრობთ 2014 წლიდან მოყოლებული. ამიტომ ეს იყო პროცესი, ანალიზი, დისკუსია კოალიციის შიგნით და პარტიის შიგნით, როგორი გადაწყვეტ, როგორ წავსულიყავით, სად იყო რესპუბლიკელების ადგილი და როლი კოალიციაში. ანუ თქვენ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება. ამ ანალიზის პერიოდში, რა თქმა უნდა, იყო უამრავი გარე ფაქტორი, მათ შორის ქართული ოცნების დამოკიდებულება, ქართული ოცნების გადაწყვეტილებები, მათი დამოკიდებულება ამ საკითხების მიმართ. ამიტომ ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება რესპუბლიკურმა პარტიამ, რომ არჩევნებზე ყოფილიყავით დამოუკიდებლად, არჩევნებზე გავსულიყავით კოალიციის გარეშე და ბლოკის გარეშე, მაგრამ რა თქმა უნდა ამ გადაწყვეტილებაზე გავლენა იქონია ასევე ქართული ოცნების მხრიდან გამოცხადებულმა მსაუბამ, მსაუბამ კი გადაწყვეტილებამ, რომ ისინიც ფიქრობდნენ, რომ გაეყარეთ ერთმანეთს პარტია ერთად არ არის ბლოკში და ცალკე იყრიან კეთ. კარგით, ანუ გაეყარეთ ერთმანეთს, მე ბოლო კითხვა უნდა დაგისვათ, მანამდე კი მაყურებელს ვეტყვი, არ ვიცი რამდენ ბალიანი, მაგრამ ჩვენი პირდაპირ ეთერის მსვლელობისას მოხდა საკმაოდ ძლიერი მიწიზრა და განსაკუთრებით ეს იგრძნობოდა აქ სტუდიაში, თუმცა მიწიზრა ვერ გვაშინებს არჩევნების წინ და მე უსვამ ბოლო კითხვას ქალბატონ ხათუნა სამნიძეს. ქალბატონ ხათუნა, ისე ხომ არ გამოდის, რომ როცა უსუფაშვილმა თქვა, რომ ოცნება შევთავაზეთ, ჩვენი მინისტრები დარჩენილიყვნენ, მაგრამ სახელისუფლებო გუნდმა უარი თქვა ამ მინისტრების დატოვებაზე, ისე ხომ არ გამოდის, რომ ამ არჩევნებზე თავარ დაპირება სამართლიანობის აღდგენაზე, როდესაც წაუყენებს ამომრჩეველი ოცნებას, მათი პასუხი იქნება ასეთი: ჩვენ გვინდოდა, მაგრამ ხელი შეგვიშალეს პარტნიორებმა, მაგალითად კოაბიტაციამ, და დაასახელონ რესპუბლიკური პარტია. ეს არის ჩემი ბოლო კითხვა და დაგემშვიდობებით. უკაცრავად ძალიან ცუდად მესის, კიდევ ერთხელ რომ მეკითხე. ანუ ხომ არ ფიქრობთ ხო, რომ სამართლიანობის აღდგენაზე, როცა მოსთხოვენ პასუხს, ოცნებას, ისინი იტყვიან, რომ მათ უნდოდათ, მაგრამ ხელი შეუშალეს პარტნიორებმა, კონკრეტულად რესპუბლიკურმა პარტიამ, ვისი მისამართითაც ხშირად ისმის ხოლმე საყვედურები, იგივე კოაბიტაციის გამო. ეს საყვედური არის სრულად უსამართლო. თინა ხიდაშელი იყო პირველი, ვინც განაცხადა საქართველოს პარლამენტში საგამოძიებო კომისიის შექმნის აუცილებლობის თაობაზე და მას მხარი არ დაუჭირეს. ამიტომ ეს ბრალდება არის უსამართლო. ჩვენ გვჭირდება სამართლიანობის დამკვიდრება და არა აღდგენა. ეს არის ჩვენი განაცხადი, ამას ვამბობ და ჩვენი ნაბიჯები კიდევ ერთხელ ადასტურებს ამას, რომ ჩვენ ამ პროცესისთვის ხელი არათუ შეგვიშლია, პირიქით ჩვენ ვითხოვდით, ჩვენ ვიყავით პირველები, რომ შექმნილიყო საგამოძიებო კომისია პარლამენტში. ბა მე მინდა წარმატება გისურვოთ ქალბატონო ხათუნა დაგემშვიდობებით. ეს იყო ხათუნა სამნიძე, რესპუბლიკელების თავმჯდომარე, რესპუბლიკელები ოპოზიციაში შვიცაძე, როგორც უკვე ვთქვი, ჩვენ შეკითხვებს თავდაცვის მინისტრი თინა ხიდაშელი უპასუხებს, რომელიც ამ წუთებში ემზადება იმისთვის, რომ მან თავისი უფლებამოსილება გადააბაროს სხვას.